Am și dobit BMG-ul gândit, ar mogi din Cakmis Kursra, Masad, Peka, Bacica, Zega, Uzgoba. Banca Cartus, Ahal, generalul director, Hausam, Poste, Grigol Kacia, Zurob, Gelenzi, oficial urat, Șețul, Gelenzi, Androm de Sacciu, Sazgode, Batela, Samuel Horo, Sapcios, Ceuri, Oika, Obda, SPS, Chupis, generalul director, Smod, Gilistan, Amdeo, Basac, Asevec, Lebizgar, Mogobaši, Sakartos, Industriul, Chupis, Pina, Suri, director, Sakartos, Industriul, Chupši, Mislam, Dei, Sabanco, Sector, Chimușa, Obda, Spada, Spada, Sampa, Poziție, Zoreta, Stertme, Doreta, Samet, Lepšiho, Directorul Smoagile, TBC Bank, Shoreta Satoreta, Stertme, Lepši, HSBC, Sakartos, Comerțiul, Banking, Supros, Smoagile, Postcard. Agroturismul და ღვინის ტურიზმის მიმართულებით სახელმწიფო საგადასახადო შეღავათების დაწესებას განიხილავს კანონპროექტის თანახმად საშემოსავლო გადასახადისგან თავისუფლდება აგროტურისტული და ღვინის ტურისტული ობიექტი იმ შემთხვევაში თუ წლიური შემოსავალი არ აღემატება 700.000 ლარს. Inițiativa წარდგენა რამდენიმე თვის წინ მოხდა, თუმცა მასში განხილვამდე კორექტირება შევიდა. Ანუკა ჯოხაძე გვერდება, როგორც ბიზნესის ისე პარლამენტარების შეფასებებით, ანუკა საღამოშიდობის. Ბექა, როგორც ცნობილია, მიმდინარე წლის გაზაფხულზე საპარლამენტო უმრავლესობამ კანონპროექტი წარადგინა, რომელიც აგრო და ღვინის ტურიზმში ჩართულ პირებს საშემოსავლო და მოგების გადასახადისგან გათავისუფლებდა. Შესაბამისი ცვლილებები საქართველოს საგადასახადო კოდექსში უნდა შესულიყო. Წარდგენილი განმარტებითი ბარათის მიხედვით შეღავათით მხოლოდ ის პირები ისარგებლებდნენ, რომელთა წლიური შემოსავალი 500.000 ლარს არ აღემატებოდა. Თუმცა როგორც დარგობრივი კომიტეტის ხდომაზე ცნობილი გახდა, საკანონმდებლო ცვლილებების არსებული რედაქცია დაკორექტირდა. Უფრო კონკრეტულად, კანონპროექტის თანახმად საშემოსავლო გადასახადით დაბეგურისგან თავისუფლდებიან აგრო და ღვინის ტურისტული სუბიექტების მიღებული შემოსავალი და გაცემული ხელფასი. Იმ შემთხვევაში თუ წლიური შემოსავალი არა 900.000 ლარს, არამედ 700.000 ლარს არ აღემატება. Ოპოზიციის ნაწილი საგადასახადო კოდექსში ცვლილებების წინააღმდეგია, რადგან მათი აზრით გაუგებარია თუ რატომ მოხდა კონკრეტულად ამორი სექტორის შერჩევა და მათთვის საგადასახადო შეღავათების დაწესება, რომ ანგოცირიძე თვლის, რომ ამას ხელშესახების შედეგი არ ექნება. კანონპროექტის ერთ-ერთი ავტორი კი დეპუტატის საპასუხოდ ამბობს, რომ ეს დარგს განვითარებაში დაეხმარება და მას დადებითი ეფექტი ექნება სექტორში არსებულ ფასებზე. Იბეგრება დღეს 1%-ით 500.000 ლარამდე, ზედიზედ 2 წლის განმავლობაში თუ წლიური 500.000 აღემატება, მაშინ უქმდება და თუ ერთჯერადად აღემატება, მაშინ იბეგრება 3%. Ეს არის დღესაც ხდება. Იმ შემთხვევაში, ვისაც მიენიჭება ღვინის ტურიზმის სტატუსი და აგროტურიზმის სტატუსი, ეს ზღვარი, რომელიც არის 500.000 ლარამდე მცირე ბიზნესისთვის, მათთვის, რომელიც ოპერირებს ღვინის ტურიზმში და აგროტურიზმში, ზღვარი წესდება 700.000 ლარამდე. შესაბამისად, ზღვარი იზრდება. Პრინციპი იგივეა. Საგადასახადო კუთხით, თეორიის, ასე ვთქვათ, კონცეფციის დონეზე, დარგების გამოყოფა არის არასწორი და რომელიღაც ჩინოვნიკის ნებაზე არის დამოკიდებული პრიორიტეტის განსაზღვრა, ეს ასე ვთქვათ თეორიულად, ხოლო წმინდა პრაქტიკულად ეს არაფრის მომდანია და პირიქით აზიანებს ამ დარგს. ეს კანონპროექტი კახელების მომზადებულია. Ეხლა ავდგები და მომეღელები მომამზადებთ თხილთან დაკავშირებით, აბა მოდი და მოიყვანონ არგუმენტები. აბა რამდენიმე მეგელია პარლამენტში, მე ვაჩვენებთ მე როგორ უნდა თხილის დაჩაგვრა. Agro da ღვინის ტურიზმის მიმართულებით შესაბამისი საშეღავატო პაკეტი პარლამენტში ჯერ კიდევ წლების წინ წარუდგინა ფერმერთა ასოციაციამ. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეს მოადგილე რატიკო წამაზაშვილი აცხადებს, რომ მათი მხრიდან წარდგენილი პაკეტი საგადასახადო შეღავათების დაწესებასთან ერთად სახელმწიფოს მხრიდან სხვანაბიჭების გადადგმასაც ითვალისწინებდა. კოჭლამაზაშვილი ინიციატივას დადებითად აფასებს, თუმცა ამბობს, რომ დარგს სტიმულირებისთვის სხვა მექანიზმები სჭირდება. ღვინის ტურიზმის მიმართულებით მომუშავე კომპანიები კი ამბობენ, რომ აღნიშნულ შეღავათს შესაძლოა ხელშესახების შედეგი არ ქონდეს. Იქამდე სანამ სექტორში პროდუქციის ხარისხი არ გაუმჯობესდება, ბიზნესი სახელმწიფოს ამ კუთხით არსებული გამოწვევების აღმოფხვრას ურჩევს, რაც სექტორის მიმართ ინტერესს ისედაც გაზრდის. Პაკეტში ჩვენ გათვალისწინებული ჰქონდა ორივე მიმართულება, რომ როდესაც მოხდებოდა განსაზღვრა, ვინ არის აგროტურიზმი, ნუ დღეს უკვე აგროტურიზმი და ღვინის ტურიზმი, შესაბამისად უნდა მოხდეს მათთვის საგადასახადო შეღავათები. Და შემდგომი ნაბიჯი არის, რომ უკვე სახელმწიფო სხვადასხვა პროექტების, პროგრამების კუთხით, ასევე დონორების მიმართულებითაც შეიძლება რომ გაკეთდეს დამატებითი პროგრამები, რაც მისცემს სხვა დამატებით სტიმულს მოსოფლო ცხოვრებ ოჯახებს, რომ ჩაერთონ აგროტურიზმში. Მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო მეტი უნდა იფიქროს ღვინის ხარისხის აწევაზე და შესაბამისად
ვენახების ხარესთან საწევაზე. Მე ვენახეობა მეღვინეობის დარგი საწევაზე. Დამირწმუნდეთ, თუ ვენახების დონე მაეწია და ხარეს მაეწია და ღვინის ხარეს მაეწია, ღვინის ტურიზმი თავისით მიხედავს თავს და არც კლიენტი მოაგლდება კარგი ღვინის წარმოებელს და არც ღვინის გაყიდვა გაუჭირდება. Agro da ღვინის ტურიზმის მიმართულებით საგადასახადო კოდექსში შესაძლებლობებს მსჯელობა ტურიზმის კანონის პარალელურად წარიმართება, ამბობენ კანონ პროექტის ავტორები, როგორც ცნობილია, აღნიშნული შეღავათით ისარგებლებენ ინსპირები, რომლებიც სახელმწიფოსგან მიიღებენ შესაბამისი საქმიანობის განხორციელების სტატუსს. Მათი ინფორმაციით ტურიზმის შესახებ კანონში გაჩნდება აგროტურიზმისა და ღვინის ტურიზმის განსაზღვრება, რომელიც ამ კუთხით მომუშავე სუბიექტების დიფერენცირებას მოახდენს. Აგროტურიზმისა და ღვინის ტურიზმის საქმიანობების პრინციპები მთავრობამ წესით 2024 წლის Pirul inisam de unde da am kitos. Madlova este anul când joacă zeicoga, nu văzut garanțe măstrișcoate, mai farmaceutul Proiectul Mihaudit s-a concepat cu iradgrebul inovațiuri medicamente bișești, cu dosem țarmoia blizgan, savoiți licenții sunt plobeliți ca pirda, perimola pare că bizgzita apireps, chiar do sectorii snațel smiacni erom, geandat sa ministru s-a concepat aptia kis, șekna sa apireps, națel echid sudebe smie salmeba, tom țarniș nostrom, taroba sa dam țarmoia blizgan, smola pare că virtuli ikneba. Giga benia guirteba, temis detalii, pirda petrești, giga sa avam și dobis. Sagavam și dobis PK, ori drisin, comitetis htomaze, canon proiectis ganhilva, schmauri, da șezreba, itkas. Tamar Gabunieca da business shoris shelaparagebats ki moqva. Kerzo sektori aretanxmebats amrisa da farmaceutuli sakmianobis shesakheb dagigmil tsrulebas da ეჭობს რომ tavroba biznestan konkurentsiashi shedis. Otkhshabats dargobrebi komitetis khtomaze ministris moadgiles David Songulashulma urchia jandatsvis komitetis khtomamde kerzo sektortan shekhodra gamartuliqos khtoma or shabats arechanishnuli tumsa saministro biznesis zaromadgedrebs amdromde ar shekhmianebia. Kerzo sektoris meore natseli dagigmil tsrulebebs miesalmeba da miichnevs rom ის ბიზნესებს არ დააზარალებს. Მიუხედავად ამისა, ფარმაცევტული კომპანიების არომადგენელთა ასოციაციის დირექტორი აცხადებს, რომ წარმოებლებთან მოლაპარაკებების პროცესი მარტივი არ იქნება. Ირაკლი მარგველაშვილის თქმით, წარმოებელს ყოველთვის ურჩევნია დისტრიბუტორულ კომპანიასთან ითანამშრომლოს, ვიდრე სახელმწიფოსთან. Ამასთან, მისი თქმით, გამოწვევაა ისიც, რომ საერთაშორისო კომპანიების დიდ ნაწილს საქართველოში წარმომადგენლობა არ ხავს. Imi s-a mulțumit de hval, s-a chemat mi-a amintit hval să arunc mătgele pentru că odată stânta de pescat și colegi pentru distribuitorul sectorului am avut de băcina. Ho, este de remorcte pentru că zimi toro, este de urtul este de pescat și colegi. Nu am să spun de cea complexul de a, tu știi, arunc mătgele pe inițiativa este arăsă este. S-a chemat pe pescat, tu știi, dar e bine năcle pe resurse iac. Dacă e gmare pe de așa șemdec, vidre, kerzo companie, știu, le bine, am să zic așa, kerzo companie, vreo, atunci când pro camustile bătți metigoac, Da, s-a chemat să-l spună, am mis comerțul, ulterior, am spus, n-a clebat. S-au barit sizne, șele, bagamuș, te simt mai șiru. Odată compania s-a aromat din lobar, ca să-l cartul. Și compania și-a aromat din lobar, ca distribuitorul sectorului s-a aromat din companie. Mașin s-a chemat să-l spună, m-a spus, tocat, mispas, a dat o țepna. სახელმწიფოს მხრიდან ეგრეთ წოდებული ინოვაციური მედიკამენტების შემოტანას ჯანდაცვის ექსპერტების ნაწილის დადებითად აფასებს. Მათი განცხადებით მსგავსი მიდგომა სხვა ქვეყნებშიც, მათ შორის ევროკავშირშიც აპრობირებულია. თავად კანონპროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ მსგავს მიდგომას იყენებენ ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა მაგალითად ბელგია, ჩეხეთი, დანია, ესტონეთი, ფინეთი, საფრანგეთი და ასე შემდეგ. Მთავარი გამოწვევა კი, რაზეც ექსპერტები და პოლიტიკოსები ყურადღებას ამახვილებენ, გამჭვირვალობაა. მათი თქმით, მნიშვნელოვანია საზოგადოებამ გაიგოს ვისგან, რაფასად და რამდენ მედიკამენტს ყიდულობს მთავრობა. სახელმწიფოს ჩართულობა ამ სეგმენტში, წამლების ამ სეგმენტში, ფიქრობ, რომ საკმაოდ მართებულია. Სხვა საქმეა ხა ეს კონკრეტულად უკვე პრაქტიკულად როგორ განხორციელდება, როგორ მოხდება ამის შესყიდვა, რამდენად გამჭვირვალე იქნება და ასე შემდეგ. ხო, ეს ტექნიკური დეტალები ალბათ გასარკვევი იქნება და აქ ძალიან გამჭვირვალე უნდა იყოს პროცესი. არ მგონია, რომ ამას კერძო სექტორი დააზიანოს, ისეთ მედიკამენტებზეა საუბარი, რომელიც არ არის მასიური მოხმარების და ხშირ შემთხვევაში კომერციული ინტერესიდან გამომდინარე, შეიძლება კერძო სექტორი არ იყოს იმდენად დაინტერესებული მის შემოტანაში. Როგორც უკვე აღნიშნე, ჯანდაცვის კომიტეტის ხდომა ორ შაბათს ჩატარდება. Ვნახოთ, შაბათკვირა შეხვდება თუ არა თამარ გაბუნია კერძო სექტორის წარმომადგენლებს. Მადლობა, გიგა ბენიას განაგრძობთ საქმის კურსს.
Sakstatma septembrie sagare oaștrobis din asarici angarici cam ocupă documentist Tanahmat gasul de tuzgan molobesc a cartofi dan uscoici huta sot staro milioane dolari zgirebule bisacone legau ide exportzerat cine atunci se analogiu perioten și dar abit 8 milioane dolari tan nulim teler vamiete di procentit media. Acea hebat lis scratues jam și sa cartofi se exporti 8 milioane eximiete di miliardi dolari orat cine atunci se analogiu perioten și dar abit Tormit, Guinis popularizării programului Sparglepsis agentoși ormuțam de ganat schadeșeui, da, Guinis eronulice agentos tauș domaris informații, da, interese bazalie în Didia, da, Lis Bolos, Gahteva, Snobili, Ramdeni, da, opreus programit gatualistine Bupirovebs. Axanișna veromorieta s-a stăsat samcel scartul Guinis popularizării schadeșeui, hobis programului, spis bugeti, tot cumete milioane lari, arneșnul itahide, nori milioane lari, mimartulia, cartul Guinis popularizării schadeșeui, hobis sahanțipul programiske. Romul Sparglepsis, marketingul Harjebistana, da, pinasevam, holodim companie, მოხდება, რომლებიც ექსპორტს სახელმწიფოსთვის პრიორიტეტულ ბაზრებსა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ახორციელებენ გარდა D10-ის ქვეყნებისა. Წელს ძალიან ბევრი განაცხადია შემოსული და წლის ბოლოს ეგეც გვეცოდინება ზუსტად რამდენი დააკმაყოფილებს აი ამ პირობებს, რაც არის ამ პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული. რამდენადაც ეხლა აი ბოლოს ვიცოდი 40-მდე განაცხადი არის. Am grantis, mi se pare că unde tac, ma opilo, cargoul imot home, bi romelic, sac, ma ot, cacrija. Da, marti va drotkva, șenul de dahar jocul marketing și da, șenul de gazardo export. Ezori, mot home, istac, ma amori, mot home, istac, ma porle bișem, trovașe, șenagina zgaurdeba, cargoul itanha. Sac, mi scursi amidasul evulie, ma odbucură trebuie să-i snahotis.